Адвокатების აქცია სუსთან უფლება დამცველებმა და თავისუფალი საქართველოს მერობის კანდიდატმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ ფარული მოსმენები გააპროტესტეს. Მათ შორის ადვოკატების უკანონო მიყურადების ფაქტებიც, რომლებზეც სუსიდან გამოდანილ ფარულ მასალებშია საუბარი. Აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ აღნიშნული ქმედებით ირღვევა როგორც ადვოკატის, ისე მათი დაცვის ქვეშ მყოფის კონფიდენციალურობა. Ისინი სავარაუდოდ სუსიდან გავრცელებული ფარული მასალების საქმეზე გამოძიებას ითხოვენ. Როდესაც კლიენტისა და ადვოკატის კონფიდენციალობის პრინციპი ირღვევა და ადვოკატს უსმენენ, აქ მთავრდება საერთოდ საადვოკატო საქმიანობა. Და მე მოუწოდებ ყველა ადვოკატს, რომ დავდგეთ ერთად იმისათვის, რომ აი ეს უბედურება მოსმენები ამ ქვეყანაში დამთავრდეს, იმიტომ რომ ადვოკატისთვის კონფიდენციალობის პრინციპი ეს არის სიცოცხლის ბოლომდე პრინციპი, რომელიც მან უნდა დაიცვას და გამოდის, რომ ადვოკატი კონფიდენციალობის პრინციპს იცავს, მაგრამ თელმასუს მაიცის კლიენტთან მისი კომუნიკაცია. ეს თუ არ დამთავრდა, საერთოდ საადვოკატო საქმიანობას ეკარგება ყოველგვარი აზრი. ჩვენ ვერ ნახეთ ამ თვალთვალის მასალებში, რომ ან აფხაზ სეპარატისტებს უთვალთვალებდეს ვინმე, ან რუს ოკუპანტებს, ან რაღაცა სხვადასხვა მუსულმანური ქვეყნიდან რომ ტერორისტული ჯგუფები შემოდიან, ან აგერ კანონიერმა ქურდებმა რომ ბიჭი ჩაცხრილეს ქალაქის ქუჩაში. ეს უშიშროებას არ ეხება. ეხება მარტო ის ბორდელებში, ვის ვისთან აქვს სექსი. Да, а мы тома, сунда чамок стан, эх, а ес аббревиатура СУС, да, он да гаакран кекела да маро. А ес ари квалазе ди трагедия, ро, кое канас ромели цари окупиребули да ромелса чирдеба, Мосади, сан, схуамс, гауси, сицилиери, спецсамсахури, а ям шенобаши узис кекела да маро.